13 წლის შვილის გაუპატიურების ბრალდებით დაკავებულ კაცს სასამართლომ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. Პროცესი დახურული იყო, რადგან საქმე არასრულწლოვანს ეხება. Გამოძიება მამაკაც წინასწარი შეცნობით არასრულწლოვანი ოჯახის წევრის გაუპატიურებას ედავება. Სასჯელის ზომა 15-დან 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთა არის განსაზღვრული. Მამაკაცი სამჯერ უკვე იყო ნასამართლევი და პატიმრობიდანაც ბოლოს რამდენიმე თვის წინ გათავისუფლდა. 13 წლის გოგოს ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა, რაც საქმის მასალა ლების უმნიშვნელოვანესი ნაწილი გახდება. Თამარ თედიაშვილი გვერდება ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. Თამარ, როგორია ბრალდებულის პოზიცია, აღიარებს თუ არა ის ბრალს? Ia რამდენიმე წუთის წინ დასრულდა სასამართლო პროცესი, მოსამართლე თამარ ბეჟანიშვილმა პატიმრობაში დატოვა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელსაც ბრალდება საკუთარი 13 წლის შვილის გაუპატიურებას ედავება. Საქმის მოზარდის ინტერესებიდან გამომდინარე სხდომა დახურულად მიმდინარეობდა. Ჩვენ ვესაუბრეთ პროკურორს, სხდომის დასრულების შემდეგ მისი განცხადებით მიმდინარეობს გამოძიება. გოგონას ექსპერტიზა უკვე ჩაუტარდა, თუმცა არასრულწლოვნის ინტერესებიდან გამომდინარე ის სხვა დეტალებზე არ საუბრობს. Ჯერჯერობით უცნობია გადგება თუ არა რომელიმე უწყების პასუხისმგებლობის საკითხი. Ეს შეკითხვა გაჩნდა მას შემდეგ, რაც გაირკვა, რომ 13 წლის გოგონა სახელმწიფოს ზრუნველობის ქვეშ იმყოფებოდა. Რაც შეეხება ბრალდებულის პოზიციას, ახალგაზრდა მამაკაცი სახაზინო ადვოკატი იცავს. Ადვოკატის განცხადებით ის ბრალს არ აღიარებს და დუმილის უფლებას იყენებს. Ბრალდების მხარის შუამდგომლობის საფუძველზე არასრულწლოვანი ოჯახის წევრის მიმართ სექსუალური ძალადობისათვის ბრალდებულ მამაკაცს აღკვეთის ღონისძიების სახით შეეფარდა პატიმრობა. Სასამართლოს ხდომა აცხადია წარიმართა დახურულ რეჟიმში, რადგან საქმე ეხება არასრულწლოვან დაზარალებულს. Საქმეზე მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, რა თქმა უნდა, მათ შორის ექსპერტიზაზე იმყოფებოდა ბავშვი. Არ ჩაუდენია მასის თამაში. Გამოძიება რას ეყრდნობა? Იღენებს დუმილის უფლებას, ასე რომ მეტ ინფორმაციას მე ვერ მოგაწონა. Შემთხვევა ბათუმში ორი დღის წინ მოხდა. 40 წლამდე მამაკაცი დაკავებულია საკუთარი 13 წლის შვილის გაუპატიურების ბრალდებით. გოგონა მამის მხრიდან ძალადობის შესახებ მეგობარს მოუყვა, სწორედ მეგობარმა მიმართა სამართალდამცავ უწყებებს. Საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 137 მუხლით, რაც გაუპატიურებას გულისხმობს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში. ახალგაზრდა მამაკაც 16-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.